ზღაპარი სახელად ლუკა და ჯადოსნური მანქანა. ერთ პატარა ქალაქში ცხოვრობდა ბიჭუნა სახელად ლუკა. ლუკა 5 წლის იყო და ძალიან უყვარდა მანქანები, სათამაშოებიც, რბოლებიც და ნამდვილი მანქანებიც. ერთ დღეს, როცა ეზოში თავისი ლურჯი მანქანით რბოლას თამაშობდა, მოულოდნელად გაისმა ხმა. ლუკა, დამეხმარე! ლუკა გაოცებული შეჩერდა და გაიხედა. მის გვერდით თავისი სათამაშო მანქანა თვალებს ახამხამებდა და ლაპარაკობდა. შენ ლაპარაკობ? ჰკითხა ლუკამ. კი, მე ჯადოსნური მანქანა ვარ, მაგრამ ბენზინი აღარ მაქვს და მხოლოდ ერთი ბიჭის შეუძლია ჩემი დაქოქვა, ის, ვისაც მართლა უყვარს მანქანები. ლუკას თვალები გაუბრწყინდა. მე მიყვარს ყველაზე მეტად. მან ჩაასხა წარმოსახვითი ბენზინი და უცებ მანქანამ ხმაური გამოსცა. ვრუმ! უცბად ყველაფერი შეიცვალა. მანქანა გაიზარდა, ნამდვილ რბოლის მანქანად იქცა. ლუკა საჭეს მიუჯდა და დაიწყო დაუვიწყარი მოგზაურობა. გადაკვეთა შუქნიშნები, უხრა და გადაუარა მრგვალ ბორცვებს, ფანტაზიის ხიდები გადაჭრა, ბოლოს კი მივიდა დიდი რბოლის ფინიშამდე. ყველა მანქანამ, რომელიც იქ იყო, მისკენ გაიხედა და წამოიძახა. ეს ლუკა, ჩვენი გმირი! ლუკამ გაიღიმა, გადმოვიდა მანქანიდან და უთხრა: მალე ისევ დაუბრუნდები. საღამოს, როცა დედა ეძახდა სახლში, მანქანა ისევ პატარა სათამაშოდ იქცა. მაგრამ ლუკამ იცოდა, როცა გიყვარს ის, რაც გიხარია, ჯადოსნური რამეები აუცილებლად მოხდება. დასასრული.